საღამო მშვიდობისა ძვირფასო მეგობრებო, ქართველთა დიდი გაერთიანება, ეხლა ჩვენ ვიმყოფებით ვაჟა ფშაველაძე, საგანგებო ეთერი გვაქვს, პირდაპირი ეთერი, მოხდა აღმაშფოთებელი ფაქტი, ისეთი ფაქტი, რომელიც მთელმა ქართველმა ერმა უნდა დაგმოს. ის რაც მოხდა გორში, ის კიდევ არაფერი ამასთან, რაც ამ ღვაწლმოშცილ ქალბატონს დენიზა სუმბაძეს დამართეს, აი ამ ეგრეთ წოდებულმა საპატრულო პოლიციის წარმომადგენლებმა და მე ბევრს არ შეგაწყენთ ჯერ თავს, პირველ რიგში მე გადავცემ სიტყვას მის ვაჟს ნოდარს, იგი იჯდა საჭესთან, რა მოხდა ჯერ ახსნას და შეფასებებს შემდეგ გავაკეთებთ. გთხოვთ ბატონო ნოდარ, აი რა მოხდა დედა რატომ არის ესეთი ტრავმირებული, რომ მიანათეთ ერთი მანქანიდან ვერ გადმოდის ქალბატონი დენიზა სუმბაძე. ამხელა დამსახურება ერის წინაშე, ქრისტიანობის წინაშე, სარწმუნოების წინაშე, საქართველოს პირველი რესპუბლიკის პრეზიდენტის და საქართველოს ეროვნული გმირის ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტავას უახლოესი მეგობრის და თანამებრძოლის აი ასეთ დღეში ჩაგდება, ჩვენ ამას აღარ მოვითმენთ, სულ სხვა გზით მიდის აი ეს სისტემა, უკვე პირდაპირ დასჯაზე გადმოდიან, ამიტომ ეხლა მოისმინეთ ჯერ და შეფასებებს კიდევ მერე გავაკეთებთ. ბატონო ნოდარ, ნოდარი ვაჟი არის ქალბატონი დენიზა სუმბაძისა გთხოვთ აი რა მოხდა კონკრეტულად? ესე იგი, რაშია საქმე? მე თვითონ ჩემ Facebook-ზე არაერთხელ მყავს გამოქვეყნებული თვითონ საპატრულო სამსახურის და პოლიციის საქმიანობა რიგითი მოქალაქეების მიმართ, რომლებსაც ისინი, ასე ვთქვათ, დევნას ეწევიან. და რა ფორმის დევნას ეწევიან? აი მაგალითად აირჩევენ პიროვნებას, გამოდის ეს პიროვნება სახლიდან მანქანით, მიდის დაუშვათ თავის სამსახური იქნება თუ მეგობარი იქნება თუ სადაც არის და გზაზე რომ მიდის, ესე იგი ჯერ შეხვდება ერთი პატრულის მანქანა, მერე გაივლის 50 მეტრს კიდე მეორე, მერე კიდე მესამე, მერე მეოთხე და შეიძლება მაგალითად სანამ აქედან დანიშნულების ადგილზე მიხვალ, შეხვდეს, რა ვიცი, ერთი 10, 15, 20, შეიძლება მეტი პატრულის მანქანა. არა აქვს მნიშვნელობა, ესე იგი, εν რაოდენობის, რაც არ არის შემთხვევითი. და ეს არის განგებ და ხდება ადამიანის შეურაცხყოფა და გაღიზიანება. და აქ არის გათამაშება, რომ ვითომ ეს ხალხი თავის გზაზე მიდის და სინამდვილეში ეს არის მიზნობრივი შეურაცხყოფა. ზუსტად ესეთივე რამე მოხდა იმ დღეს და წინა დღეს. მოხდა ესე იგი ზუსტად ესეთივე, მე ქალაქში მოძრაობდი, ესე იგი ბოდიში და ერთხელ გაგივლიან ორჯერ, სამჯერ, ოთხჯერ, ხუთჯერ, იქ დაგვხვდებიან, აქ დაგვხვდებიან, იქ ჩახვალ, იქ დაგვხვდება. და ბოლოს რომ მოვდიოდი, ესე იგი კუმისიდან მოვდიოდი და მანდაც რამდენიმეჯერ შემხვდა და ბოლოს ცინცაძის ქუჩაზე დამედევნა ეს ვაჟბატონი, არ ვიცი ვინ იყო სახელი და გვარი და გამაჩერა. გამაჩერა და გადმოვედი და ვუთხარი რომ რა გნებავთ მეთქი, თქვენ მეთქი ხართ მოგზანილი ხალხი და დავალებითა ხარ მოსული და არა იმიტომ მეთქი რომ მე რაღაცა შემეშალა და დავარღვიე და შევყევით ამაში ლაპარაკში შევედით. და გაღიზიანებული ვიყავი, იმიტომ რომ ამათ ეს მამას მიყავხარ ამ ხალხს. აქ ამ კონკრეტულ ამ ეკიპაჟზე არ არის, ამ ეკიპაჟებს მართავს კონკრეტული ძალა, რომელიც ზის საპატრულო სამსახურში ან შინაგან საქმეთა სამინისტროში, რომელიც აი ამ ხალხს ბოროტად იყენებს. ხო და ნუ ესე იგი შევყევით ლაპარაკში და ამ კამათში და ამ დროს ესე იგი მეც უთხარი რომ არ ვიცი რაღაც უთხარი რომ თქვენ მეთქი ძალიან ცუდი ხალხი ხართ მოკლედ და 1000 რაღაცა ხო, მერე დედაჩემიც გადმოვიდა და იმანაც უთხრა და აღარ მახსოვს მოკლედ რომ წავიდნენ და ჩაჯდნენ უკვე არ ვიცი შევიგინე რა ვქენი და გადმოხტენ იქიდან მომოარდნენ დამიწყეს როგორც რეციდივისტს ეს რო იტყვიან კაჩაობა თუ რა ქვია ამას ჯაჯგური. ამ დროს გადმოვიდა დედაჩემი და ქალი წააქციეს აგერ მანქანასთან, ქალი წააქციეს ისე რომ ვეღარ ადგა და სიარულის პრობლემა აქვს სერიოზული. ხო და თავისუფლად შეიძლებოდა 87 წლის ქალბატონი. თავისუფლად შეიძლება მოსულიყო და ეთქვა რომ შენ დაუშვათ რატო შეიგინე და დაკავებული ხარ ან რაღაცა და არავინ ბოდიში და იმას მუშტიკრივს არ უწყებდა. აი ესენი მოიქცნენ როგორც მხეცები, პირდაპირი მნიშვნელობით, როგორც აკეთებენ, არიან ესენი მხეცები. ამიტომ თუ მისთვის ვიღაცის შეგინება არის შეურაცხყოფა, ჩემთვის ეხლა ამ ქალს რაც გაუკეთეს, ეს რამხელა შეურაცხყოფაა, ხო? წავიდნენ ეხლა და აგონ პასუხი თუ სამართალდამცავები არიან ზუსტად ისე, როგორც იმსახურებენ. ხო და საერთოდ ზოგადად მე მიმაჩნია, რომ საქართველოში ცხოვრება ამ ხალხის გამო არ შეიძლება. აქ კონკრეტულად ამ ეკიპაჟზე არ არის საქმე. ეს ეკიპაჟი არის გამოყენებული, ეს არის ერთ-ერთი ეკიპაჟი იმ სხვა ეკიპაჟებთან ერთად, რომელიც 1000 საშინელებას ჩადის. დაავალებენ გააჩერებს მანქანას აქ, დაავალებენ იქ გააჩერებს მანქანას, დაავალებენ შენი სახლის წინ გააჩერებს საპატრულო მანქანას, დაავალებენ ქუჩაში რო გახვალ, ბოდიში და ხან ერთი გაგივლის, ხან მეორე, ხან მესამე, ხან ეს არის ბოდიში და ჩამოყალიბებული დანაშაული. და ამას პატრონი არ აყავს. არ აყავს კი. ხო, და აი ეს ამათი საქმიანობა ეს არის ეს იწვევს ამ უბედურებას და დღეს ეს ხალხი დგანან და მე დამაკავეს იმის გამო, რომ ვითომ ესე იგი ეს წმინდა ხალხი მოვიდნენ, გამაჩერეს, მე დარღვევა გავაკეთე და მე თუმე დედაჩემთან ერთად გადმოხვდი და გინება დაუწყე და გავლანწყე და გავთათხე. ეს აბსურდია. მე ეხლა ქალბატონ დენიზასთან გადავალ სიტყვით და პირველ რიგში მინდა ვთხოვო მთელ საზოგადოებას, მთელ ქართულ ხალხს. გააზიარეთ მაქსიმალურად მეგობრებო, ეს უნდა დაგმოს მთელმა ქართველმა ერმა, რომ ხვალ და ზეგ პირდაპირ სროლაზე გადმოვლენ. ჯერ თქვენ იტყვით? არა, მიეცი ქალბატონ დენიზას თქვის. მოანახე რომ დაუჭირე. გისმენთ გენაცვალე. თქვენ მინდა რომ აი რაღაცა უკვე თქვა, ნუ ახლა თქვა ბატონმა დავითმა, ჩვენ ვიმყოფებით აქ ეზოში ვართ ქალბატონ დენიზა სუმბაძესთან, უაღრესად ღირსეულ ადამიანთან, ეროვნულ-განმათავისუფლებელი მოძრაობის სათავეებთან, რომელიც იდგა და ნამდვილად განა ერთ-ერთი და ეს ყველაზე ალბათ უახლოესი მეგობარი იყო ბატონი ზვიადის და ბატონი მერაბის. ამავე დროს უდიდეს ქრისტიანული მორალის მატარებელ ქალბატონთან და უნიჭიერეს ღირსეულ ქალბატონთან და რაღაცა მოხდა ისეთი რამ, რაც მე როდესაც მომიყვენ მე ვერ დავიჯერე თავიდან და მაინტერესებს ახლა მე არც შევკითხავ ქალბატონ დენიზას, ჩვენ დიდი ხნის მეგობრები ვართ, არ შევკითხავ ქალბატონ რა მოხდა ზუსტად და მაინტერესებს ქალბატონ დენიზა რა მოხდა, იმიტომ რომ არ ვიცი მე ახლა და შემდეგ ვიტყვით ერთ ორ სიტყვას რა ქალბატონ დენიზა. სახლში ვეღარ ადის. არა, ვერ ადის ეს იტყვის ყველაფერს. მე არ მინდა წინასწარ რომ გავაკეთო ესეთი შეფასება, თვითონ შეაფასოს ქალბატონ დენიზა დამერწმუნეთ ყველას ერთად რო შეგვიძლია შეფასება, ამ ქალბატონს მეტი შეუძლია მარტო ერთ ქალბატონს. გისმენთ ქალბატონო დენიზა. ჩემო ძვირფასო ადამიანებო, ჩემო უსაყვარლესო ადამიანებო, ჩემო საყვარელო ხალხო. ჯერ ერთი პირველ რიგში მინდა ბოდიში მოგიხადოთ, რომ ვერ მიგიღეთ სახლში სტუმრად, იმიტომ რომ მე თვითონ ჩემ სახლში ასვლის საშუალება არ მაქვს ფიზიკურად. ტრავმირებული ვარ ის იმდენად ცუდად, რომ ვერ ვდგები ფეხზე. და მინდა რომ გითხრათ უღრმესი მადლობა რომ მობრძანდით პირველ რიგში. უღრმესი მადლობა ამ თანაგრძნობისთვის. და პირველ რიგში რა უნდა გითხრათ, იცით რომ ეს მოვლენა, რომელიც მე გადავიტანე, ეხლა ჩემი ასაკის ადამიანს ბევრი რამ აქვს გადატანილი. ასეთი მსგავსი რამ არ წარმომედგინა, უნდა გითხრათ. მე ვერასოდეს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ქართველი მამაკაცი მე მაკადრებდა იმას, რაც მაკადრეს ამ თავდასხმის დროს. იმიტომ რომ ქართველი მამაკაცები ჯერ ერთი ჩემი მანიფესტი უნდა გითხრათ, რომ საქართველოში ყველა ქალი დედოფალია და ყველა კაცი მეფედ არის დაბადებული, თუ ის ნამდვილი ქართველია. ვამბობ და ამაში მე ვგულისხმობ ძალიან დიდ არისტოკრატიზმს, რომელიც გამოჩენილია საქართველოში ქართველ მამაკაცსა და ქალებისადმი, დედებისადმი საერთოდ. და ესეთი რამ რომ საქართველოში მომხდარიყო, რომ შვილს დედა მიყავს სახლში, დედა რომელიც დახეიბრებულია და ოპერაცია გაკეთებული და შვილის გარეშე ვერ დადის ფეხზე და იმას გამოაცლიდნენ ესე, გამოაცლიან მანქანიდან და ცემას დაუწყებენ, თქვენო შეცდომა დაუშვითო. კი მაგრამ რა შეცდომა უნდა დაუშვას მოძრაობის ჩემმა შვილმა, რომელიც ჯერ ერთი მთელი პასუხისმგებლობით ვაცხადებ, პირველი კლასის მძღოლია. არაჩვეულებრივი წესრიგის დამცველი. სამჯერ ჯერ ერთი სამჯერ ჩამომიყვანა ევროპიდან. ერთი პარიზის მოხსენების შემდეგ ორჯერ ჩამომიყვანა გერმანიიდან. არაფერი არ შეშლია და არავის არ გაუჩერებია, რომ რამე წესი დარღვია. და როგორ დარღვია ჩემმა შვილმა მოძრაობის წესი, როდესაც სახლში მოდის იმ გზით, რომლითაც წლების განმავლობაში არის ნასიარულები და თან მოვდივართ წმინდა გიორგის ღამეს, რომ ის არის ლომისობა და გვეჩქარება, რომ წავიდეთ და ღამე გავათენოთ და ვილოცოთ. და საერთოდ როგორ შეიძლება რომ ადამიანები დაიჭირო ლომისობა ღამეს და ციხეში ჩასვა, ეგეთი რამე არ გამიგონია. და არც ამათ, არც ლომისობა იციან, არც ღმერთის წამთ, არც მორალი აქვთ, არც დედის პატივისცემა იციან, არც უდანაშაულო ადამიანის, კაცო, ეს რა საშინელებაა ხალხო. ეს არის სიმბოლო, მთელი ეს მოვლენა არის დღევანდელი საქართველოს რაობის. ნუ ეწყინება ნურავის, ნურც ჩემ მთავრობას ნუ ეწყინება. თუ დენიზა სუმბაძეს იმისთვის ებრძვიან და იმისთვის დაუწყეს ცემა ჩემ შვილს, რომ მე მან აღარ მომიაროს და ჩვენ დედაშვილი გაგვანადგურონ, სირცხვილი მაგათ. რა გვჭირს მე და ჩემ შვილს მილიციონრების და მილიციის თავდასხმის საბაბად, ხალხო, გამაგებინეთ ერთი. ჩემი შვილი, რომელიც 24 საათი ლოცულობს, მეტანიებს აკეთებს, დღესასწაულს ეკლესიაში არ სტოვებს და დედამისს უვლის, რომელიც უსამართლოდ და უღირსად მოუწყვეს ისეთი რამ, რომ ეს ღვთით დაჯილდოებული ჯანმრთელობით, ესე იგი, ვენაცვალე უფალს, რომ მე მთელი ჩემი სიცოცხლე არასოდეს არაფერი არ მტკებია, უძლიერესი ვარ ჯანმრთელობით და ეს ადამიანი წამაქციეს ჩემ აგარაკზე და ბარემ იმასაც გეტყვით, საიდან დაიწყო ეს, აი ეს თავდასხმა. ეს დაიწყო 2 წლის წინ, რომელმაც ჩემი ოპერაცია გამოიწვია. ღამის 4 საათზე. ღამის 4 საათზე. ჩემი ალალი ბიძის, მამაჩემის ძმის სახლში მეორე სართულზე, დუშეთში ვისვენებთ, ზაფხულია, ოქტომბრის თვეა, სპორტულ ფორმაში ვართ, არაჩვეულებრივად დასვენებულები ძვირფას ჰაერზე და ღამის 4 საათზე მაღვიძებენ და ვიღაცის ხმა, აი ეს მიკროფონის ფორმით მეუბნება, სასწრაფოდ დატოვეთ ბინა, თორემ ხიფათი გელით. რატო უნდა მელოდოს ხიფასი ჩემ სახლში? ხო უნდა დაისვას შეკითხვა. ან ვისგან უნდა მელოდოს? და შემეშინდა უნდა გითხრათ, ღამის 4 საათია, მე ვწევარ საძილე ოთახში, ნოდარი წევს ერთგვარ ძალას რო ვეძახით ჩვენ სასტუმრო ოთახში და წამოვარდი ისეთი შეშინებული და აფორიაქებული, რომ მეგონა რომ ფლოსტებში წავყავი ფეხი თურმე ხალიჩის ქვეშ შემიდგია და დავეხეთქე ამ ხალიჩაზე. და ისე დავეხეთქე, რომ ფეხი მოვიტეხე. და წამიყვანეს სასწრაფოთი და მეორე დღეს გამიკეთეს ოპერაცია. ჯერ ის ვერ მოვითავე და ბარემ იმასაც გეტყვით. რამდენიმე დღე გავიდა და მე მესტუმრა ერთი ქალბატონი, ჩემთვის უცნობი ქალბატონი, იქნებ არ უნდოდეს იმას, რომ მე დავასახელო მისი გვარი და სახელი, მაგრამ მე საჭირო შემთხვევაში მე თქვენ გეტყვით სახელსაც და გვარსაც და მოვიდა და მითხრა, ქალბატონო დენიზა, თქვენ მოგიწყვეს შავი მაგიის აქცია. მე როგორც გინდათ ისე გაიგეთ. გავიდა იმის შემდეგ 2 წელიწადი ვწყალობ, ოპერაცია გავიკეთე, მინდა მოვირჩინო თავი, 2 წელიწადი ვერ მოვირჩინე ამ ჯანმრთელ სხეულმა რა გააკეთეს ისეთი, რანაირად წავიქეცი ისე და რა მოხდა ისეთი ჩემ სხეულში, რომ ეს 2 წელიწადი. მე ვერ დავდექი ნორმალურად ფეხზე და დავდივარ ტროსტით. და ეხლა ამ ახალი თავდასხმის დროს, როდესაც მოვდივართ მე და ჩემი შვილი რამაზ ბეჟაშვილი საგარაკიდან ნასიამოვნები და ეხლა მივდივართ ღამის გასათევად ლომისობაზე, გვაჩერებს პოლიცია სახლთან მოახლოებულებს იმაზე საბურთალოს ქუჩაზე, ეხლანდელი ცინცაძის ქუჩა. ხო და ჩემ შვილს ეუბნებიან, ესო გადმოდიო და თან დაუწერეს ჯარიმა, რომ თქვენო წესრიგი დაარღვიეთო. ჯო იმის თან არ რთული გზა გამოვიარეთ კუმისის ტბიდან. იქ არ დაურღვევია არაფერი და აქ ყოველდღე რო სახლში მოდის მანქანით, იქ რა წესები დაარღვია, საინტერესოა ერთი თქვენ მითხარით. ეს ხო გამოგონილი ამბავია. და ჩემმა შვილმა რო დაუწყო თავის მართლება და უთხრა, რომ მე არ და მე ვიციო წესებიო და არ დამირღვევია არაფერიო, როგორ თუ შენო უარს ამბობო, ადგენ მოკიდეს ხელი, არც შერცხვათ, გაათრიეს მანქანიდან და დაუწყეს ცემა ხალხო. ეგეთი რამე არ გამიგონია და არ წარმომიდგენია ეს რა შეიძლება. ეს ვინ არიან? ეს პოლიციელები წესრიგის დამცველები არიან თუ ბანდიტები არიან? ეს ან და თან ამ უდანაშაულო ადამიანებს რას გვერჩიან? რა უნდათ ჩვენგან, ესე იგი ეს გააკეთეს. მოვდივართ ჩემი მეგობრის აგარაკით ნასიამოვნები, მერე მოვდივართ იმისთვის, რომ ჩემი ქვეყნისთვის წმინდა გიორგისთან ვილოცოთ და გამოიყვანეს დამნაშავე ეს ჩემი შვილი, ისე რომ მაგრა უნდა სცემონ. ეხლა მე მოძრაობა არ შემეძლო, ეხლა სულ არ შემიძლია, მაგრამ მაშინ ფეხით გადმოსვლა შემეძლო, გადმოსვლა, რომ გადმოსულიყავი ტროსტი და გადმოვარდი ტროსტით. შეიძლება მე ტროსტი დამერტყა მე პოლიციელისთვის, არ ვიცი რა დამემართებოდა. და აქედან უყვირი მეორე მხრიდან, რა გინდათ ჩემი შვილიდან, რატომ სცემთ, რა გინდათ ჩემი შვილიდან? და მერე ალბათ მივახეთქე, რომ გაგიხმათ ხელები, გაჩერდით ვყვირი და ამ დროს წამოვიდნენ ჩემ მხარეს, მე მგონი ჩემ საცემნელად. და რო დამეჯახა ეს მთელი ტალღა და ეს და ტროსტი გადამიბრუნდა, ვეღარ შევიკავე თავი და დავეხეთქე ასფალტზე. და ზუსტად იმ ადგილზე, სადაც ნაოპერაციები ვარ. და ისეთი მძიმე ტრავმა მივიღე, რომ ფეხზე ვეღარ დავდექი და ხალხი გამოვიდა, სახლებიდან გამოვიდა იქ საბურთალოს ქუჩაზე და ამაყენეს და სახლიდან გამოიტანეს სკამი და დამსვეს. და თვითონ ეს სცენა რო დაინახა პოლიციამ, ადგენ და გამოიძახეს სასწრაფო დახმარება. მოვიდა სასწრაფო დახმარება და მეუბნები და მომიტანეს ეს ნასილკა რო ქვია, ესე იგი, და უნდა დამაწვინონ და წამიყვანონ. და მე ვუთხარი დიდი მადლობა რომ შეწუხდით მეთქი, მაგრამ მე მერაბ კოსტავას მეგობარი გახლავართ მეთქი და სასწრაფო დახმარებებს არ ველნდობი მეთქი. და დიდი მადლობა რომ მობრძანდითო. კარგა ბრძანდებოდეთ. და მითხრეს რომ მოგვიწერეთ ხელიო რომ უარს ამბობთო. მე ვუთხარი დიდი სიამოვნებით, რასაც რამდენსაც გინდათ იმდენს დაგიწერთ. მე მეთქი თქვენ ამ სახელმწიფოს ნაწილი ბრძანდებოდეთო და მე თქვენ ვერ გამოგყვებით მეთქი მოსარჩენად. ასე გავისტუმრე სასწრაფო დახმარება. და მერე რა მექნა არ ვიცოდი, ქუჩაში ვარ, ესე იგი მარტო ვარ უკვე. მანქანა წაიყვანეს, ეგ დამავიწყდა რომ მეთქვა თქვენთვის მანქანაც წაართვეს ნოდარს. თან ჩემი ტელეფონი მანქანაში იდო და იმის ძალა არ მქონდა რომ ტელეფონი ამეღო. ვეკითხები ხან ერთს ხან მეორეს, ხალხი მახვევია გარშემო და იქნებ მეთქი მიპოვოთ ჩემი ტელეფონი და როგორღაც იპოვეს და დაურეკე ჩემ ძმას. მე ვუთხარი კარლო, ქუჩაში ასფალტზე წამაქცია პოლიციამ და სასწრაფოდ მოდი მე ვუთხარი. და სასწრაფოდ ჩემი ძმა და ჩემი ძმისშვილი. გამოვარდნენ კოჯორიდან, კოჯორში იყვნენ. მეტი ტელეფონები ზეპირად არ ვიცოდი. ხო და ამით გავედი ასე ვთქვათ იოლას, რომ მოვიდნენ გულგაღეთქილები, ხო და ამიყვანეს, ხელით ამიყვანეს და ისე დამსვეს მანქანაში. მე თვითონ ვერ ავდიოდი, არ შემეძლო, არც ერთი ნაბიჯის გავლა არ შემიძლია ეხლა ისეთ მდგომარეობაში მაქვს ფეხი. ჩემო ძვირფასებო, ჩემო საყვარელო ხალხო, ჩემო სანუკვარო ადამიანებო, ეს არის მთელი ეს ეპიზოდი, ეს არის სიმბოლური ეპიზოდი ჩვენი სახელმწიფოს მდგომარეობის. ეს არის სიმბოლო ჩვენი დღევანდელი სახელმწიფოსი. ესენი არიან სახელმწიფოს მცველები, აი ესენი, რაც მე გამიკეთეს და ჩემ შვილს. წარმოგიდგენიათ, რა დგას უკან ის სახელმწიფო, რა სახელმწიფო უნდა იყოს? ის ხო სახელმწიფო არ არის ხალხო. და უნდა გითხრათ, რომ ძალიან მკვეთრად ჩემ ცნობიერებაში დატრიალდა იმ წუთში ჩემი გამოსვლა. ორი დღის წინ გამოვედი, სანამ ეს სცენა მოხდებოდა, მიწვეული ვიყავი ვაჟა ეგრისელის აკადემია ქალდეაში, მიწვეული ვიყავი და მომცეს სიტყვა და ჩემი პოზიცია, ასე ვთქვათ, ჩემი ქვეყნის ფენომენის შესახებ დავაფიქსირე საკმაოდ ახალი არგუმენტებით. და როდესაც მე მაგათ ეს მაკადრეს რატომღაც გამახსენდა, რომ ესენი არიან ძალიან გამწარებულები ჩემი მოხსენებით. და იმ მოხსენებას კიდე წინ უძღოდა კათარზისის მიწვევა, კათარზისის ცნობილი საქველმოქმედო საზოგადოება რო არ, რამდენიმე დღის წინ იმათ მიმიწვიეს მოხსენებისთვის და როდესაც მე დავთანხმდი, მომთხოვეს, რომ ჩემ მოხსენებას და ჩემ საუბარს ჩემ ხალხთან, სადაც მე ძალიან გულწრფელი უნდა ვიყო, დასწრებოდა ასეთი პიროვნება, ერთ-ერთი ებრაული მოსახლეობის წარმომადგენელია ჩვენი 26 საუკუნოვანი მეგობრობის, ალექსი ქოჩიაშვილი. ხო და მთხოვეს, რომ თუ შეიძლება თქვენ მოხსენებას დაესწროსო ალექსი ქოჩიაშვილიო. და მე ძალიან შევშფოთდი, უნდა გითხრათ, არ მოველოდი ამას, იმიტომ რომ სად კათარზისი და სად რა შუაშია ალექსი ქოჩიაშვილი. თურმე ალექსი ქოჩიაშვილმა დაიპყრო კათარზისი ჩემზე წინ და ეხლა მე მიწვევენ. და ეს არის მათი კონსულტანტი, რომ აუხსნას რა ხდება საქართველოში და როგორ უნდა მოიქცნენ ჩვენი დედები, ხნიერი დედები. და თქვენ წარმოიდგინეთ, ალექსი ქოჩიაშვილი არის ავტორი წიგნისა, რომელიც მე წაკითხული მაქვს და რომელიც ასე თავდება: საქართველოს დაალაგებს ანტიქრისტე. წარმოიდგინეთ თქვენ, ეხლა მე მთავაზობენ, რომ ასე ვთქვათ, მათი კონსულტანტია თურმე ქოჩიაშვილი და მთავაზობენ, რომ მივცე ნებართვა, რომ ის დამესწროს მოხსენებაზე. და მე ვერ შევძელი დათანხმება, იმიტომ რომ მე ვიცი მისი სურვილები, რას ნიშნავს ინფორმაციის გატანის და მან ადგა და ის, რაც ვერ მოისმინა ჩემგან იმ დედებთან, კათარზისის დედებთან, ის მოისმინა აკადემია ქალდეაში. და აკადემია ქალდეაში მე განვაცხადე, პირველად უნდა გითხრათ, რომ საქართველოს ფენომენი არის მსოფლიოსთვის შეუსწავლელი და უცნობი და როდესაც ლაპარაკია ჩვენ ისტორიაზე, როგორც ქალდეველების ისტორიაზე და სიტყვა ქალდეველები უნდათ რომ განმარტონ, ინგლისელი ავტორები, მეცნიერები წერენ, ისინი არიან, ეს არიან it's unknown,. ეს არის ეს ტერმინი არისო გაუგებარიო. წარმოიდგინეთ დღესაც. მაშინ, როდესაც ქალდეური ორაკულები არსებობს ფილოსოფიის ისტორიაში, როგორც ფილოსოფოსების ძალიან დიდი ტალღის, უძლიერესი ტალღის, ნეოპლატონიზმის სახელწოდებით ცნობილი ფილოსოფიური მოძრაობის მათი ბიბლია, ფილოსოფოსების ბიბლიად რო გამოცხადდება ქართული ცნობიერებით შექმნილი თხზულება ფილოსოფიური, რომელიც სათავეს უდებს კაცობრიობის ფილოსოფიურ შემეცნებას და ის არის ქართველი ხალხის თხზულება, ის არ უნდა იცოდეს ქართველმა ხალხმა და ის უნდა დაუმალონ. და მე რამდენადაც გავეცანი და შევძელი, რომ ვიცოდე რა არის ქალდეური ორაკულები, მე დღეს თავს ნებას მივცემ და ქართველ მაყურებელს და მსმენელს ვეტყვი. ჯერ ერთი, მასში საკმარისად არის პოეზია და საკმარისად არის ფილოსოფია. და შემეცნების ისეთი დონეა მიღწეული, რომელიც კაცობრიობას სათავეს უქმნის აზროვნებისას, რომ ვინ არის ადამიანი და ვინ არის სამყარო და ღმერთი. და ქალდეური ორაკულებით იწყება კაცობრიობის აზროვნება. და ქალდეური ორაკულები როგორც თხზულება არის უძვირფასესი და უმაღლესი დონის იმ დონეზე, რომ ჩვენთვის ქართველებისთვის უნდა ვიცოდეთ, ის ვეფხის ტყაოსანზე ნაკლები არ არის თუ მეტი არა. და ჩვენ ამას გვიმალავენ. ჩვენ ამას გვიმალავენ. მე ამით გავამწარე. შეიძლება მე ამით გავამწარე დღეს მსოფლიოს ახალი წესრიგის წამყვანი სიონისტები ამას უმალავენ მსოფლიოს, რომ ქართველი ერი არის კაცობრიობის ფილოსოფიური წინამძღოლი. ქართველი ერი არის ის ერთადერთი ერი, რომელსაც მსოფლიოს საკმაოდ მაღალი დონის და მაღალი შესაძლებლობების, ინტელექტუალური შესაძლებლობების ბერძნული ხომალდი ესხმის თავს იმისთვის, რომ ქართული სიბრძნე წაიღოს იქ. და ვერ დამისახელებს კაცობრიობა ვერც ერთ ქვეყანას, რომელსაც იმ სიბრძნისთვის ესხმიან თავს. მათ ეს შეიძლება ერთ-ერთი ბელგიელი ავტორი წერდა, როგორ მოხდაო, რომ ადამიანის უფლებები მაინდამაინც იქ ირღვევა, სადაც ბევრი ნავთიაო. შეიძლება ნავთისთვის დაესხან თავს. მაგრამ სიბრძნისთვის, რომ მსოფლიო გადაირიოს და რომელიღაც ქვეყანა აირჩიოს, ასეთი ისტორიას მხოლოდ საქართველო ახსოვს. ამიტომ ვერ იტანს დღევანდელი მსოფლიოს ახალი წესრიგის წამყვანი ძალა იმ ფენომენს, რომელსაც ქვია საქართველო. იმ თხზულებას, რომელსაც ქვია ქალდეური ორაკულები. და ქალდეური ორაკულები მე ხელს ავდებ, მაგათი დაკარგულია და მაგათ დაუმალეს მსოფლიოს. და მსოფლიო გახდა იძულებული მეცნიერები, მთელი ევროპა, მთელი ამერიკის ნამდვილი ღირსეული მკვლევარი შემეცნებელი მეცნიერები დაიზრენ ქალდეური ორაკულების აღსადგენად. ეს როგორ შეიძლება? ეს როგორ შეიძლება ქართულ ხალხს დაუმალო? კი ბატონო. როგორ შეიძლება მე კიდე ერთი ვეფხის ტყაოსანი მქონდეს და მე ის და დამიმალონ, დამიკარგონ, მერე მსოფლიო ეძებდეს იმის დედანს ციტატებით და მე არ ვიცოდე ეს. დიდი მადლობა ქალბატონ დენიზა, ჩვენ მაგ თემაზეც მივიწვიოთ, მაგ თემაზე ცალკე უნდა აუცილებლად უნდა ერთი ორი სიტყვა. ეხლა ბატონი შალვა. არა, არა, თუ გადავაჭარბებ. რას აჭარბებ ქალბატონ დენიზა, მე საერთოდ კარგად იცით რაღაცის შესახებ შემიძლია საუბარი, მაგრამ თქვენ რო უნდა გადმოგცეთ ხოლმე, აღარ ვიძახი, ვიცით რომ თქვენ შეგიძლიათ დილამდე ილაპარაკოთ ისეთი, რომელსაც საქართველოში ორი ვერ ილაპარაკებს. ამაზე თავს დავ. მე სხვა რაღაცა მაინტერესებს.. გასაგებია ქალბატონი დენიზა სუმბაძე ვინ არის რა როგორა. დენიზა სუმბაძე ყოფილიყო სიტყვაზე ვიძახი მაღაზიაში გამყინველი. სიტყვაზე ვიძახი და ეს ბიჭიც ასეთი განვითარების ბიჭი კი არ ყოფილიყო ნოდარი, რაღაცა მუშაობს, გლეხი ბიჭია სიტყვაზე მოდიან. სახლში მოდიან. ხო. ასეთი ღვცოვანი ქალბატონი და პიროვნება რომელსაც აი მე და ნერვები მოგვიშალა მე და იაკო რომ მივდიოდით, ესე იგი არ აჩქარებდა მანქანას, ძალიან აი კანონმორჩილი პიროვნებაა თავისი არსით ნოდარი რა და დეტა ააჩქაროს ვეუბნები რა.